Ცის მიზიდულობა ამ სახელწოდების საგანმანათლებლო პროგრამა საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ჩატარდა. ღონისძიება უდიდესი გამომგონებლის ალექსანდრე ქართველის გამოფენის ფარგლებში მოეწყო. პროგრამის მონაწილე სკოლის მოსწავლეები გაეცნენ ავიაციის ისტორიას და მოისმინეს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწე ქართველი ავიაკონსტრუქტორის ალექსანდრე ქართველიშვილის მოღვაწეობისა და მისი ბიოგრაფიის შესახებ ინფორმაცია. პროგრამის ფარგლებში მოსწავლეებმა სხვადასხვა საფრენი აპარატი დაათვალიერეს და თავადაც შექმნეს მარტივი კონსტრუქციები. Ეს პროგრამა ეძღვნება ცნობილ გამომგონებელს ავიაკონსტრუქტორს, ამერიკული ავიაციის პიონერს ალექსანდრე ქართველიშვილს, რომელსაც ქართველსაც უწოდებენ. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე ხნის წინ ეროვნულ მუზეუმში გაიხსნა ძალიან საინტერესო გამოფენა, რომელიც მის ცხოვრებასა და შემოქმედებას ეხება. და აი ამ გამოფენამ მოგვცა ის იდეა, რომ გაგვეკეთებინა სპეციალური პროგრამა ბავშვებისათვის. ანუ იმის გარდა, რომ გაგვეცნო ამ ადამიანის აი ესეთი საოცარი ნიჭი და გამომგონებლობა, ის რომ ამერიკაში მოღვაწეობდა და ამავე დროს ქართველი იყო, ასევე ბავშვებისთვის ჩვენ შევადგინეთ სპეციალური პროგრამა, რომელიც ეხება ავიაციის ისტორიას. დღეს მოვედით ეროვნულ მუზეუმში, რათა უფრო მეტი შეგვეცნო ქართველ მოღვაწეზე, რომელიც ამერიკაში ცხოვრობდა, ალექსანდრე ქართველიშვილზე, რომელიც სხვადასხვანაირ თვითმფრინავებს შექმნიდა.